2014 წლის 5 იანვარს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში წმინდა სინოდის წევრ-მღვდელ მთავრებთან ერთად საღვთო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ უწმინდესმა და უნეტარესმა პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს და სახელოვნებო სფეროს სამ წარმომადგენელს, პოეტ ბესიკ ხარანაულს, რეჟისორ თემურ ჭყიძესა და კომპოზიტორ გია ყანჩელს ქართული ხელოვნების განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის საქართველოს ეკლესიის უმაღლესი ჯილდო, წმინდა გიორგის ოქროს ორდენი გადასცა. Elita mamisata, dadzisata da წმინდისა სულისათა, ჩვენთან არის ღმერთი. ყველას გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. ინებოს უფალმა, რომ ეს წელი და მომავალი წლები მშვიდობიანი იყო საქართველოსთვის და მთელი მსოფლიოსათვის. ჩვენ ძალიან ბევრს ფიქრობთ ჩვენს წარსულზე, აწმყოზე და მომავალზე. წარსული ვიცით, რაც იყო, დღესაც ვხედავთ, რაც არის. უნდა დავინახოთ მომავალი. უნდა დავინახოთ მომავალი. მხოლოდ იმ შემთხვევაში დავინახავთ მომავალს, თუ გავაანალიზებთ ჩვენს წარსულს და აწმყოს. ეს სამი დრო, წარსული, აწმყო და მომავალი, გადაბმულია ერთმანეთთან, დაკავშირებულია ერთმანეთთან და როცა მოდის ესა თუ ის მოვლენა ან შემთხვევა, ხშირ შემთხვევებში ჩვენ ფაქტის შემდეგ ვფიქრობთ, რატომ მოხდა ესა თუ ის მოვლენა. იმ დროს, როცა ჩვენ უნდა გქონდეს უნარი წინასწარ განჭვრეტისა, წინასწარ უნდა დავინახოთ და უნდა ავარჩიოთ გზა ერისა, ქვეყნისა, ეკლესიისა. უნდა ავარჩიოთ, სადაც იქნება უშფოთველობა, სადაც იქნება მიმტევებლობა, სადაც იქნება ურთიერთგაგება. აი ეს გზა ერთადერთია, რომელიც გადაარჩენს ადამიანს, ერსა და ქვეყანას საერთოდ. ხშირი შემთხვევაა, როცა ჩვენ ფაქტის შემდეგაც კი ვერ ვაანალიზებთ მოვლენას. ხშირი შემთხვევაა, როცა ჩვენ გვავიწყდება ჩვენი შეცდომები. აი რამდენი რამე გადაგხვდა ჩვენ
არც ერთი ფაქტი გაანალიზებული არ არის. ეს არ შეიძლება ჩვენ ახსნათ იმით, რომ ჩვენ უნარი არ გვაქვს ანალიზისა. უბრალოდ არ ვახცევთ ყურადღებას. აი ამიტომ დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ ანალიტიკურ აზროვნებას. ბავშვს უნდა შევასწავლოთ ანალიტიკური აზროვნება, ანალიზი უნდა გააკეთოს თავისი საქმისა, თავისი ნაბიჯებისა, თავისი დამოკიდებულებისა მშობლების მიმართ, ან მეგობრების მიმართ, ან სახელმწიფოს მიმართ. აი ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ანალიტიკურ აზროვნებას ჩვენ უნდა ვასწავლოთ, უნდა ვასწავლიდეთ პირველი კლასიდან და მე-12 კლასამდე. თუ ამას ისწავლის ადამიანი, მას გაუადვილდება ცხოვრება. ასეთი ადამიანი თავიდან აიცილებს მრავალ განსაცდელს. ჩვენ ცხოვრობთ იმ დროს, როცა ძალიან ბევრი ვიცით, მაგრამ გვაკლია ცოდნას სიღრმეში. ყველაფერს ვეხებით, მაგრამ არ ვაანალიზებთ, არ სიღრმისეული ცოდნა არ გვაქვს ჩვენ. ყველაფერი ზერელია. ჩვენ ვაყოფილდებით ტელევიზიით, პრესით, იმ დროს, როცა ჩვენ უნდა ვკითხულობდეთ წიგნებს, უნდა ვკითხულობდეთ, რა თქმა უნდა, ბიბლიასაც, საღვთისმეტყველო წიგნებსაც, მაგრამ ამასთან ერთად უნდა ვკითხულობდეთ ისტორიას, ლიტერატურას, პოეზიას, ფილოსოფიას, ანთროპოლოგიას, ლოგიკას, ფსიქოლოგიას. მე არაერთხელ მithქვამს თქვენთვის, რომ აი ჩვენს სასწავლებელში, სემინარიაში და აკადემიაში, სადაც მე ვსწავლობდი, სტუდენტები გაყოფილი იყვნენ ორ ნაწილად. ერთი ნაწილი იყო ის, რომელიც კმაყოფილდებოდა პროფესორების ლექციებით. მეორე ნაწილი იყო ის, როგორც კი თავრდებოდა ლექციები, მივდიოდით ბიბლიოთეკაში. ძალიან მდიდარი ბიბლიოთეკა ჰქონდა ჩვენ და მთელი საღამო ვატარებდით იქ და ვკითხულობდით ძირითადად ფილოსოფიურ წიგნებს. ჩვენი სტუდენტობის დროს იყო აკრძალული
ბერდიაევი, მამა პავლე ფლორენსკი და სხვა ფილოსოფოსები ჩვენ მაინც ვშოულობდით ამ წიგნებს და ვკითხულობდით და ცოდნა განსხვავებული იყო ერთი ჯგუფისა და მეორისი. აი ამიტომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ სიღრმისეულ ცოდნაზე. ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმის შესახებ, რომ ცოდნის გარეშე და ღრმა აზროვნების გარეშე საქართველო ვერ იარსებებს. ვერ იარსებებს, იმიტომ რომ მეცნიერება და ტექნიკა აკეთებს უზარმაზარ ნაბიჯებს წინ. მართალია, ზნეობა ჩამორჩა, მაგრამ ამ მეცნიერებას და ტექნიკას უნდა ვზდიოთ ჩვენ, უნდა გვესმოდეს. სად მიდის, სად მიყავს ხალხი. როცა მეცნიერი მუშაობს ამა თუ იმ საკითხზე, ის კეთილი მიზნებით ხელმძღვანელობს. მაგრამ მერე იმ ცოდნას და იმ ტექნიკას იყენებენ ბოროტად. თუნდაც აიღოთ ბირთვული იარაღი. ესე იგი ადამიანისთვის არ კმარა, რომ კონდეს ეს ზერელი ცოდნა. აუცილებლად ადამიანი უნდა იყოს სპეციალისტი ერთი დარგისა მაინც. ერთი პიროვნების, დიდი პიროვნების, ან ფილოსოფოსის. და მე მაქვს სურვილი, რომ ყოველმა ჩვენთაგანმა აიღოს რომელიმე საკითხი. ეს იქნება ფილოსოფიაში, ეს იქნება ისტორიაში, ეს იქნება მედიცინაში თუ სოფლის მეურნეობაში. ერთი რომელიმე საკითხი. და ღრმად შეისწავლოს ეს საკითხი და გახდეს სპეციალისტი ამისი, ცოდნე გახდეს. შეისწავლოს ის ლიტერატურა, რომელიც აქამდე იყო გამოცემული ამა თუ იმ საკითხზე, ამ საკითხზე. და ამიტომ გეძლევათ ყველას ლოცვა კურთხევა, რომ ყოველმა ჩვენთაგანმა აირჩიოთ რომელიმე პიროვნება, მაგალითად დაუშვათ დავით აღმაშენებელი, დაუშვათ თამარ მეფე, რაც კი არის
გამოცემული ამის შესახებ შევისწავლოთ და ჩვენ ვიქნებით სპეციალისტი ამ დარგში და თუ ერთად შევკრებთ ამ ჩვენ გვექნება უზარმაზარი ცოდნა და ეს გამოგვადგება ჩვენს პირადად ჩვენს და გამოადგება ჩვენს ხალხს, ჩვენს ერს. შეიძლება ერთი და იგივე საკითხი აიღოს დასამუშავებლად მრავალმა მეცნიერმა, მრავალმა ადამიანმა. ამისი არ უნდა შეგვეშინდეს. იმიტომ რომ არის სხვადასხვა წყაროებები, სხვადასხვა წიგნები ამის შესახებ და თუ ერთი მიაგნებს, მეორე ვერ მიაგნებს იმ წიგნს. ასე რომ ერთმანეთს შეავსებენ ეს მეცნიერები ამ დარგში. ჩვენ გამოგვივა ძალიან კარგი ცოდნა ამ დარგის. მე ვიფიქრე ჩემს თავზე და მე აირჩიე ნეტარი ავგუსტინე. ნეტარი ავგუსტინე ძალიან ახალგაზრდობიდან მაინტერესებდა. დიდი მოაზროვნე პიროვნება იყო. იგი ცხოვრობდა იმ დროს, როცა ცხოვრობდა ამბროსი მედიოლანელი, ეპისკოპოსი. ძალიან თავისებური იყო ნეტარი ავგუსტინე. ძალიან თავისუფალი. მას არ აკმაყოფილებდა ქრისტიანობა. იგი მანიქეველიც იყო. სხვადასხვა ფილოსოფიური დინებების მიმდევარი და დედა ჰყავდა. დედას ერქვა მონიკა. დედა ჰყავდა ძალიან მორწმუნე და ტიროდა, ევედრებოდა ღმერთს, რომ მოაქციე ჩემი შვილიო. და წავიდა დედა მისი მონიკა, წავიდა მედიოლანში, დღევანდელი მილანია. დღეს რომ მილანია, მაშინ ერქვა ამ ქალაქს მედიოლანი. წავიდა ნეტარ წმინდა ამბროსი მედიოლანელთან და სთხოვა მას ლოცვები შვილისთვის. და წმინდა ამბროსიმ ჰკითხა მას, ლოცულობო შენი შვილისთვის. ლოცულობო და ცრემლით ლოცულობო? ხო, არ შეიძლება რომ ცრემლი დაიკარგოს, დედის ცრემლი დაიკარგოს ღვთის წინაშეო. გააგრძელეო ლოცვა. და ამ დროს, როცა დედა მისი იყო ამბროსისთან, თვითონაც არ იცის რატომ ნეტარმა ავგუსტინემ აიღო სახარება და დაიწყო კითხვა.
და დაიწყო ტირილი. ვინ ვარო, სად მივდივარ, რას ვაკეთებო? 16 წლისას უკვე ჰყავდა უკანონო შვილი და მის ცხოვრებაში ნათქვამია, რომ გავიდა ვახში და წარეტიროდა და ეს თავისუფალი ადამიანი გახდა დიდი ფილოსოფოსი და მასწავლებელი ნეტარი ავგუსტინე, რომელსაც აქვს დაწერილი კონფესიონეს აღსარება დაწერა, თავისი აღსარება თუ რა გამოიარა და თვითონ ამბროსი მედიოლანელი იყო რაღაც საოცარი პიროვნება. ეს ორი პიროვნება დაკავშირებულია ერთმანეთთან და მედიოლანში, მილანში ირჩევდნენ ეპისკოპოსს. ეს ამბროსი იყო ერის ადამიანი. იმპერატორის ბრძანებით ესწრებოდა ეპისკოპოსის არჩევას. მთელი ხალხი გაიყო ჯგუფებად, ყველა თავის კანდიდატს ასახელებდა და ეს ამბროსი აწყნარებდა ხალხს და ამ დროს ძუძუმწოვარმა ბავშვმა წამოიძახა ამბროსიაო ეპისკოპოსი. ესე იგი, ეს იყო საოცრება. ერის ადამიანზე წამოიძახა ძუძუმწოვარმა ბავშვმა ამბროსია ეპისკოპოსი. ხალხი გაოცდა და ამბროსიმ დატოვა დარბაზი, სადაც შეკრებილი იყო ხალხი და წავიდა იქიდან. მე ერის ადამიანი ვარო, მე რა ღირსი ვარო ეპისკოპოსობისო. მაგრამ ვერ გაუძლო ხალხის თხოვნას და ერთ კვირაში იგი აკურთხეს დიაკონად, მღვდლად და ეპისკოპოსად და იგი გახდა უდიდესი მასწავლებელი და წინამძღვარი, მღვდელმთავარი, რომელსაც დიდ თაყვანს სცემს მთელი მსოფლიო. აი ეს თემა აირჩიე მე და მე კიდევ ერთხელ მოგმართავთ ყველას, რომ თქვენც იფიქრეთ. შეიძლება სხვადასხვა დარგში იყოს, მაგალითად მედიცინაში შეიძლება რომელიმე მთელი მედიცინა უზარმაზარი მეცნიერებაა და შეიძლება ვთქვათ ყური ან ყელი ან ცხვირი ან კანი ადამიანის ან ტვინი ან გული ან დიდი
ფიზიოლოგი პავლოვი ამბობდა ადამიანს გააჩნია ორი გონებაო, მცირე და დიდი. მცირე არის ჩვენი აზროვნება და გული არის დიდი გონებაო. ღმერთმა ინებოს, რომ უფალმა გაგვიხსნას მცირე და დიდი გონებაც და ღმერთმა მოხსეთ ძალა, მადლი, რომ დასძლიოთ ამ საკითხს. მე დღეს დიდი სიხარულით გავუწყებთ, რომ სამი დიდი პიროვნება, დიდი მეცნიერი ჯილდოვდება წმინდა გიორგის ოქროს ორდენით. ჩვენ ხეთს ვიხრით მათ წინაშე. მეტად დიდია დამსახურება მათი სამშობლოს წინაშე და თქვენ მოისმენთ ახლა ბრძანებებს ამის შესახებ. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. ქართული მუსიკის განვითარებისა და საერთაშორისო დონეზე წარმოჩენისათვის ბატონი გიორგი გია ყანჩელი დაჯილდოვდეს საქართველოს ეკლესიის უმაღლესი ჯილდოთი წმინდა გიორგის ოქროს ორდენით ილია მეორე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი 2014 წლის 5 იანვარი. აქსიოს სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა ქართული კულტურის განვითარებასა და მომავალი თაობის აღზრდაში შეტანილი დიდი წვლილისათვის ბატონი თემურ ჩხეიძე დაჯილდოვდეს საქართველოს ეკლესიის უმაღლესი ჯილდოთი წმინდა გიორგის ოქროს ორდენით ილია მეორე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი 2014 წლის 5 იანვარი. აქსიოს სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა ქართული მწერლობის განვითარებაში შეტანილი გამორჩეული წვლილისათვის ბატონი ბესარიონ ბესიკ ხარანაული დაჯილდოვდეს საქართველოს ეკლესიის უმაღლესი ჯილდოთი წმინდა გიორგის ოქროს ორდენით ილია მეორე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი 2014 წლის 5 იანვარი. აქსიოს შეგახსენებთ, რომ
მოგვიახლოვდა შობის დღესასწაული. ორშაბათს საღამოს 7 საათზე დაიწყება ლოცვა, 11 საათზე იქნება შეხვედრა და ეპისტოლეს კითხვა და 12 საათზე დაიწყება საზეიმო წირვა. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და ღმერთმა დალოცოს და გაახაროთ და გააძლიეროს საქართველო. ჩვენთან არის ღმერთი. გუშინ თელმა საქართველომ ვიზეიმეთ მისი უწმინდესობის დაბადების 91 წელი და დღესაც გაგრძელებაა გუშინდელი დღის, გუშინ დაიწყო ლოცვა და დღეს წირვით დაგვირგვინდა და კიდევ ერთხელ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სამღვდელოების მრევლის და სრულიად საქართველოს სახელით ულოცავთ მის უწმინდესობას და მადლობთ ღმერთს აი ამ დღისათვის, რომ 91 წლის წინ ამ დღეს საქართველოს ღმერთმა მოულინა მომავალი კათოლიკოს პატრიარქი, რომელმაც აღასრულა უდიდესი მისია და აღასრულებს ვიდრე საქართველოს მთლიანი გამთლიანება და გამწყინება არ დადგება და მოვესწრებით მისი წინამძღოლობით. იცოცხლეთ და იგრძელეთ თქვენო უწმინდესობა მრავალ საწალსა, მრავალ ჟამია.